მოგესალმებით. ვიცხებთ რელიგიურ გადაცემათა ციკლს დიდების მხედარი. გადაცემის ავტორი გახლავთ ბესარიონ მიქავა, წამყვანი ნატალია ზარხული. გადაცემას ვიცხებთ წიგნით დიდების მხედარი, რომლის ავტორი გახლავთ ბესარიონ მიქავა. ციგნი დაიბეჭდა 2004 წლის 6 მაისს ახალი სტილით წალენჯიხის მაცხოვრის ფერისცვალების ტაძრის წინამძღვრის მამა რომანოს ჩიკობავას ლოცვა კურთხევით. ეს წიგნი მიეძღვნა ვეფხისტყაოსანი წმინდა გიორგის ხატს. ამ ქვეყნად ანტიქრისტეს მოსვლამდე უკვე მზადდება ნიადაგი მის გამოსაჩინად. საიდუმლო უკვე მოქმედებაშია და ძალები, რომლებიც ამზადებენ მის გამოჩენას, უპირველეს ყოვლისა იბრძვიან მეფის კანონიერი ხელისუფლების წინააღმდეგ. წმინდა მოციქული ამბობს, რომ ანტიქრისტე ვერ მოგვევლინება, სანამ არ იქნება ჩამოშორებული შემაკავებელი, კანონიერი, კეთილსინდისიერი ხელისუფლება. ასეთი ხელისუფლება ებრძვის ბოროტებას. ამ ქვეყანაზე მოქმედ საიდუმლოს არ უნდა, რომ ხელისუფლება კანონით იბრძოდეს ბოროტების წინააღმდეგ. არამედ სურს ხელისუფლების უკანონობა. ნეტარი იოანე მაქსიმოვიჩი, საუბრები საშინელ სამსჯავროზე. ვეფხისტყაოსანი წმინდა გიორგი მზაკვარი მელის დამლახვრელი. გიორგი, ნუ გაიქცევი, სამძიმარ მოგდევს ხელაო. გიორგი, არ გაიქცევის, ტანთკაბა აქვის ჭრელაო. ვეფხისტყაოსანი წმინდა გიორგი მზაკვარი მელის დამლახვრელი, ვეფხისტყაოსანი გიორგის ხატის დღესასწაული სასურველია აღინიშნოს აღდგომიდან მეოთხე კვირის ყოველ ხუთ შაბათს, ხატის კურთხევის დღეს, 1999 წლის 23, ანუ 6 მაისს. რომელმა მცირეობა წვლილისა შესაწირვისა არა განიცადე კნინად, არამედ სიუხვე გულისა მის დედაკაცისა უმეტეს მდიდართა შეცაწირავთა აღამაღლე. რამე თუ ყოველივე რაისა ჰქონდა შესირა, ესე კადნიერ მყოფს მეცა თქმად, ღმერთო, გულთა მხილველო შეიწირე ჩემიცა ესე უსწავლელისა ღარების გონებისაგან ყოველივე, რაისა იყო ჩემ შორის ძალა, შენდამ გულის სიუხვით შეწირული ქებად და აღსარებად შენდა. სიყვარულისაგან საღრთო წყარო ისე აღმოცენებული და სავაჭროდ დადებული ტალანტი ესე, შენგან მონიჭებული, შენვე მიიღე აღნადგინები თურთ და მე მცირე ესე, დიდთა მუშაკთა შენთა თანა აღმრაცხე და მაკურთხე და ყოველნი ჩემ მიერ ნაწერნი შრომანი ქადაგებისანი ჰყავ სადიდებლად შენდა და სასარგებლოდ სამშობლოისა, კურთხეულის ერისა შენისა, ჩემ ცოდვილისაცა. ამინ. ალექსი ბერი. ხსენება ღირსის ალექსი მღვდელმონაზნისა შუშანია, 1923 წლის 18-31 იანვარი. ვინც მახვილი აღიღოს, მახვილი თვე შეიმუსროს. სიყვარული, ურომლისოდაც შეუძლებელია თვით არსებობაც კი ქვეყნისა, რომლის გარეშეც ადამიანური ცხოვრება კარგავს აზრს, არის პირველ ყოვლისა სიყვარული ღვთისადმი, იმ ღვთიურთა ჭეშმარიტებათა და მადლმოსმელ გამოცხადებათა მიმართ, რომელნიც ადამიანს საშუალებას აძლევს ძლიოს ცოდვა და მოიპოვოს მარადიული და ნეტარი ცხოვრება სამოთხის წიაღში. შეუძლებელია მშვიდობა ჭეშმარიტებასა და სიცრუეს შორის. სწორედ ეს ჰქონდა მხედველობაში უფალს, როდესაც ავალდებულებდა თავის მოწაფეებს, განუწყვეტელი ბრძოლა ჰქონოდათ დამღუპელ ცდომილებებთან. ეტყოდა რა, არა მოვედ მიფენად მშვიდობისა, არამედ მახვილისა. მათე 10:34. წმინდა და ჭეშმარიტების ამ სულიერ მახვილს უნდა ატარებდეს ყოველი ქრისტიანი და თუ ხედავს მშობლიური სიწმინდეების ხელყოფის მცდელობას, უშიშრად იხმაროს იგი. სიცრუესთან ბრძოლაზე უფლის პირდაპირი შეგონება გვაქვს. აწ განხიდე სამოსელი შენი და მოიყიდე მახვილი. მაშასე, სარწმუნოებრივი სიწმინდების დაცვისაგან თავის არიდებას არ აქვს შეწყნარება, არც ხორციელი უძლურებისა და არც მატერიალური გაჭირვების მომიზეზებით,
ვინც ამ ბრძოლის ველს დატოვებს, ყალბად გაგებული სიყვარულის ცნების მომისესებით, რწმენის უარმყოფელის და მოღალატის უდიდეს ცოდვაში ჩავარდება. დღეს აღარავისთვის აღარ წარმოადგენს საიდუმლოებას, რომ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ დასავლეთის შეერთებული შტატები სათავეში დაუფერავად აცხადებს პრეტენზიებს პლანეტის დიქტატორობაზე. გაეროს ჩარჩოებში ნათლად იკვეთება კონტურები მომავალი მსოფლიო მმართველობის ცალკეული სტრუქტურებისა, რომელიც თავის მოღვაწეობაში ნატოს კოლოსალურ სამხედრო ძალას ეყრდნობა. ერაყის აოხრება, იუგოსლავიის მოხრჩობა, მართლმადიდებელ სერბთა ბარბაროსული დაბომბვა, მართლმადიდებელი საქართველოს ანექსია ოკუპაცია 1991-92-99 წლიდან მოყოლებული დღემდე, მათ მიერ ინათლება დემოკრატიულ რევოლუციად, ხოლო 2003 წლის ნოემბრის შოუ კი ვარდების რევოლუციად. ექსპერიმენტი, ასე უწოდა ჯორჯ სოროსმა, რევოლუციას მისმა მთავარმა დამფინანსებელმა, რაც პირველის კაციჭამია ხუნტის ფერისცვალების შედეგად მივიღეთ. ფერისცვალების მიზეზი 12 წლის შემდეგ კანონიერი ხელისუფლების მიერ ხუნტის მხილების მახვილით დამარცხება გახლდათ, რაც ადგილობრივ და საერთაშორისო დონეზე მათი პოლიტიკური და ეკონომიკური კრახით გამოიხატა. ეს კი კანონიერი ხელისუფლების აღდგენის წინაპირობა იყო. დამას ხუნტის სულისჩადგმელთა და ადგილობრივ შემსრულებელთა პოლიტიკური არენიდან წასვლა და მათი პასუხისგება უნდა მოხოლოდა. თუ ყვავი ვარდსა იშობის, თავი ბულბული ჰგონია. რაცა ღმერთს არა სწანდეს, არა საქმე არ იქნების. მზისა შუქთავე მჭვრეტელი იახმების ვარდი ჭნების. ყველა ეს დამშელი აქციები არაურაზროვნად ვიჩვენებს, თუ როგორი ხვედრი ელოდებათ ახალ მსოფლიო წესრიგის მოწინააღმდეგეებს. იხილეთ, ნუ შეცრწუნდებით 1995 წლის სიკვდილის წინა აღმოთქმე ეკუმენიზმზე, აწ განსვენებული იოანე მიტროპოლიტის სანქტ-პეტერბურგისა და ლადოგისა. რაც უნდა ჭირი მომკერცონ, ბილწთ არ შევეკვრის ავითა, ცნებას ვერ შემაცვლევინებთ მოზღვაებულის ავითა. ვაჟებ შაველ. სჯობ სიცოცხლესა ნაძრახსა სიკვდილი სახელოვანი. წმინდა გიორგის მიერ განგმირული ბოროტება, ქრისტიანობის ხილული და უხილავი მტრები, საუკუნების მანძილზე სხვადასხვა სახით გამოისახებოდა ხატებზე. წმინდანის ხატებზე გამოხატული განგმირული იმპერატორი დიოკლეტიანე, ხოლო მოგვიანებით გველეშაპი, დრაკონი, გველი, მრავალძალის ეკლესიის სამხრეთ კედელზე გამოსახული ვეფხი და ასევე სვეტიცხოვლის სამხრეთ კედელზე ქალისთავიანი ვეფხის სახით გამოსახული აპოკალიფსური მხეცი, ეშმას გამოსახვის აქამდე არსებულ იკონოგრაფიულ სახეს წარმოადგენს. წმინდა გიორგის მიერ განგმირული დიოკლეტიანე იმპერიის ერთპიროვნული მმართველობის სახეა. ბოროტების იმპერია თავისთავად ერებისა და პიროვნებების ფიზიკური და სულიერი თავისუფლების აღკვეთას გულისხმობს. იმპერია ერების თავისუფლების აღკვეთის ხარჯზე არსებობს. ერის თავისუფლების აღკვეთა კი პიროვნებათა თავისუფლების აღკვეთას ნიშნავს. ხატზე ბოროტება გამოიხატებოდა იმ სიმბოლოებით, რომელიც ხატის შექმნის ეპოქას შეესაბამებოდა. თანამედროვე ადამიანს, თუ იგი ხელოვნების ისტორიის სპეციალისტი არ არის, უჭირს სწორად გაიგოს ხატზე წარმოდგენილი გამოსახულება. უწინკი ქრისტიანები თავისუფლად ფლობდნენ ფრესკათა სულიერი კითხვის ოსტატობას, რაც იმდროინდელ მღვდელმსახურთა დამსახურება იყო. ისინი უმალაღი ქვამდნენ იმას, თუ რომელი პერსონაჟი იყო ხატზე ან ფრესკაზე გამოსახული. მათვის ცხადი იყო თითოული მოძრაობის დანიშნულება. მაგალითად, ამა თუ იმ წმინდანის ხელში წიგნი ან გასაღები, ან ენსა თუ ის ცხოველი სიმბოლურად რას გამოხატავდა. ახლა ისევ ზემოთქმულს დაუბრუნდეთ. მიუხედავად ბოროტების ხილული სახის მრავალფეროვნებისა, არსით იგი უცვლელი რჩება. ეშმას მიზანია კაცთა მოდგმის სწუნება. კაცობრიობა თავისი არსებობის მანძილზე სხვადასხვა სახის ბოროტების პირისპირ იდგა. ბოროტება კი ყოველი მისი მხილების შემდეგ იძულებული ხდებოდა
ადამიანის სავე მეშვეობით გაეხანგრძლივებინა თავისი არსებობა და სახეცვლილის სახით კაცს და მოდგმის მაცდურად დარჩენილიყო. რადგან ხილული ეკლესია ქრისტიანთა და წმინდანთა ცხოვრების წესით იმარჯვებდა ბოროტებაზე. ეშმა იწყო უფლისფერი სვალების მიბაძვა. არა იმ ჭეშმარიტი გაგებით, რასაც უფლისფერი სვალების მისტერია ქვია. არამედ იგი მიზნად ისახავდა ადამიანთა შეცდენას. რის მაგალითსაც ხვდებით წმინდანთა ცხოვრებაში. როდესაც მათ ბოროტი ხან ღმერთისა და ხან ანგელოსის სახით ევლინებოდა. რა შეესაბამისად აისახება ხატზე და კედლის მხატვრობაზე. პირველად ეშმამ ძალის დემონსტრირებას მიმართა, რის ნათელ მაგალითსაც პირველ ქრისტიანთა ცხოვრება წარმოადგენს. მაგრამ იგემარა შუა საუკუნეებში დამარცხება, ეშმა ახლა ეკლესიის წიაღშიც შევიდა და იქიდან დაიწყო ბრძოლა ყველაზე მზაკრული მეთოდით. ეკლესიის ისტორიაში იგი ახალ-ახალი სექტების და განხეთქილების შემოტანით აისახა. წმინდა მამათა აღწერის მიხედვით, კათოლიკური ეკლესია გახლავთ ის წიაღი, რომელშიც იშვა ბაპტისტური, პროტესტანტული და ასე შემდეგ წვალებლური სექტები. ხატწერაში ეს ბოროტება ჯერ დრაკონით იქნა გამოსახული, ხოლო მოგვიანებით ურჩხულისტანიანი და ლამაზთავიანი ცხოველით. დრაკონის შავი ტანი და ლამაზი თავი სწორედ მის მზაკრულ ბუნებაზე მეტყველებს. ადამიანისათვის ყველაზე მთავარი არის ბოროტთან ბრძოლა, მაგრამ ბრძოლის დაწყებამდე ამ ბოროტების შეცნობა გამარჯვების საწინდარია. გაუცნობიერებლად ამ ბრძოლის წარმართვა კი სრული უგუნურებაა. წინაწარმეტყველთა გამოცხადების და ხატწერის მეშვეობით ღმერთი ადამიანებს წინასწარ ამცნობს ბოროტების მოსალოდან სახეცვლილებას და იძლევა ცნობას და სწავლებას ეშმას სახეცვლილებების შესაცნობად და მის წინააღმდეგ საბრძოლველად. მელის ოთხფეხა და ფრთოსანი ელასტიური სხეული გაქნილობისა და გაიძვერობის ნამდვილი განსახიერებაა. ბოროტება ეშმა წმინდა გიორგის ხატზე თავდაპირველად მოუქნელი დრაკონისა და ორფეხა მხეცკაცის დიოკლეტიანე იმპერატორის სახითაა წარმოდგენილი. მელი კი სიცრუის დახვეწილ ფორმას განასახიერებს. დემოკრატიის სახელით ეშმას შენიღბვა სიცრუის ზეობის ხანა დაამკვიდრა, რამაც მელიების გამრავლება გაფურჩქნა განაპირობა. იპოლიტე რომაელის თვალსაზრისით მელა ერეტიკოსთა სიმბოლოა. იგი პერსონიფიცირებულ ტყუილს, სიყალბეს წარმოადგენს. მისივე აზრით, მზე ღვთის სიმბოლო გახლავთ. მზიური გმირები ქრისტეს იმპულსის მატარებლები არიან. მათი მისია ადამიანის ცნობიერებაში მატერიალიზმის დათრგუნვა და სულიერების გაღვიძება გახლავთ. ხატწერის ენაზე იგი დრაკონის დამარცხებით გამოიხატება. ფსევდოსულიერების სიმბოლო კი მელაა. ქრისტეს მტყუარი ანტიქრისტე ქრისტეს ცნობიერებას და სულიერებას ეწინააღმდეგება. იოანეს აპოკალიფსურ ხილვაში იგი წითელი დრაკონითაა წარმოდგენილი, რაც ანტიქრისტიანული ცნობიერების ძალისმიერი მეთოდებით დამკვიდრებას ნიშნავს. ასე რომ დრაკონი ფიზიკური ძლიერების, შური სიმბოლოა, ხოლო მელა იგივე ბოროტებას ტყუილით და ზაკვით, სიყალბით, ფსევდოსულიერებით ახორციელებს. წმინდა გიორგის ხატზე გამოსახული შუბიან მახვილი იმ ბოროტების დამრტგუნველ იარაღს წარმოადგენს, რომელსაც პირველ ქრისტიანთა ცხოვრებაში ხვდებით ვიდრე შუა საუკუნეებამდე. შუა საუკუნეებიდან მოყოლებული წმინდა გიორგის ხატებზე ხვდებით დრაკონს, რომლის თავიც ჩვეულებრივ არა შავ, არამედ ღია ფერებშია გადმოცემული. უფრო მეტიც, დრაკონი მრავალსახოვანია და უჩვეულო სახითაც გვხვდება. იგი ხატებზე სხვადასხვა ცხოველის სახით წარმოგვიდგება. ჭედური სვანური წმინდა გიორგი, ასევე ტიხრული მინანქრის ცნობილი ხატი, რომლის ტანი სიჭრელე ბოროტების მრავალსახოვნებას ასახავს. წალენჯიხის წმინდა გიორგის ხატზე თხის რქოსანი და მელისპირიანი, ხეცის თადებიანი, აწივის ფრთიანი და გველის ტანიანი ურჩხული ბოროტების კრებითობის სიმბოლურად გამოსახვის უნიკალური ნიმუშია. ბოროტების დამარცხების ერთ-ერთ მნიშვნელოვან პირობას მისი მხილება წარმოადგენს, რასაც ხატწერა თავისებურად ასახავს. ხელა თავისთავად სიმართლის გამჟღავნებას გულისხმობს.
იმ სიმართლისა, რომლის დამალვასაც ცდილობს ბოროტი ძალა. მხილებით დამარცხებული ბოროტი იწყებს თავისი ბოროტების შენიღბვას. მელის ანუ ეშმას დამლახველი წმინდა გიორგის წინარე სახეებია დიოკლეტიანესთან, ლომ ვეფხვთან, დრაკონთან, უნივერსალურ გველთან, ქაჯეთთან, ბნელეთის ძალებთან, მრავალსახოვან ეშმასთან მებრძოლი წმინდა გიორგი. ერთის მხრივ კერტმსახური იმპერატორი, ძალაუფლება ამ ქვეყნიური, მეორეს მხრივ კენტი მხედარი, გიორგი კაბადოკიელი. უფლის შეწევნით დარიც რომ აღადგინა და ჭეშმარიტ წმენაზე მოაქცია. ძალაუფლებასთან ზაკვა და ტყუილი, გიორგისთან სიქადული და სასოება, რომელთანაც ერთნაირად უძლურია რკინის ხუნდებიცა და ტკბილი სიტყვებიც, რამე თუ ორივე ჭეშმარიტების უარყოფას მოითხოვს. ახლად შექმნილ წმინდა გიორგის ხატზე განგმირული, ხეცი იქ მზაკვარი და მელად ბიერი ეშმაკი, იოანე ოქროპირი, განასახიერებს ჭეშმარიტების წინააღმდეგ მებრძოლ ყველა სახის მტერს, სიცრუეს, მწვალებლობას, ერეტიკოსებს, ეგრეთ წოდებულ ეკუმენის და ბოლოს ქრისტეს მტყუარს, ანტიქრისტეს. ხატზე გამოსახული მზაკვარი ხეცი მელა ამჟღავნებს მის დრაკონულ წარმომავლობას, რომელსაც მისი უკანა მარცხენა ფეხი სიჭრელე მიგვითითებს, მსგავსად ტიხრული მინანქრით გამოსახული წმინდა გიორგის მიერ დალახული ეშმაკისა. წმინდა გიორგის ახალი სახე და ხატი, ვეფხისტყაოსანი გიორგი, იკურთხა წმინდა პეტრე პავლეს სახელობის ტაძარში 1998 წლის 23 მაისს. აღდგომიდან მესამე კვირას მელსაცხებლე დედათა და კეთილმორწმუნე ქართველთა მეფის თამარის ხსენების დღეს. ტაძრის წინამძღვრის დეკანოს მამა არჩილ მინდიაშვილის მიერ. ერთი წლით ადრე მისი ფოტოპირი. მამა არჩილმა რამდენჯერმე იქადაგა ხატის მნიშვნელობაზე და მასზე გამოსახულ სიმბოლოებზე. 1999 წლის მარტში დაიწერა ხატის ახალი სახე. იმავე წლის გიორგობას 23 ანუ 6 მაისს, აღდგომიდან მეოთხე კვირის 5 შაბათს, წმინდა დავით აღმაშენებლის ტაძარში ნაკურთხი იქნა იგივე ხატის ახალი სახე. მამა მიქაელ წურწუმიას მიერ. იმჟამად ტაძარს ხატავდა ხატმწერი ამირან გოგოლაძე, რომელიც ესწრებოდა ხატის კურთხევას. 5-18 მაისს კი საქართველოდან სიწმინდეების არ გატანისათვის იგულისხმება საქართველოს ხელოვნების მუზეუმში ოქროს ფონდში დაცული სიწმინდეების გატანის მცდელობა, ხატი მიბრძანებულ იქნა ანჩის ხატის ტაძარში, სადაც ტაძრის წინამძღვრის დეკანოს მამა რევაზ ტომარაძის ლოცვა კურთხევით მღვდელმა მამა აკაკი მეგრელიშვილმა გადაიხადა საведრებელი პარაკლისი. 24 6 ნოემბერს მწვალებელი რომის პაპის საქართველოში კერძო სვეტი სკოლაში მისვლასთან დაკავშირებით პაპი მართმადებელ ტაძრებში მისვლის დროს დაუკითხავად იჭრება საკურთხეველში. ხატი წავაბრძანეთ დიდოსტატ კონსტანტინეს კოლხურ კოშკში, იქიდან ცხეთაში, სვეტი სკოლის საკათედრო ტაძარში, იმავე დღეს კი სამთავროს დედათა მონასტერში, სადაც წინამძღვრის მამა გიორგის ლოცვა კურთხევით ხატი დაბრძანებულ იქნა ღვთისმშობლის ხატის გვერდით. მეორე დღეს დედათა მონასტრიდან ხატი ღვთის განგებით ისევ სვეტიცხოვლში დაბრუნდა. სვეტიცხოვლის წინამძღვრის მამა იოაკიმე ასათიანის ლოცვა კურთხევით ხატი დასვენებულ იქნა წმინდა გიორგის ნიშთან. წმინდა გიორგის ხატზე სვეტიცხოვლში დრაკონს მწვანე უხეში ტანი, ლამაზი თეთრი მელის თავი და თეთრი ფრთები აქვს. გიორგობას 1023 ნოემბერს მამა იოაკიმემ წირვის შემდეგ ქადაგებაში დიდი გულის ტკივილით აღნიშნა, რომ სვეტიცხოველში პაპის მისვლა 8 ნოემბერს საქართველოს მტრების მიერ იყო ორგანიზებული, მაგრამ რა უფლის სიძლიერე თუ არა ბოროტის მხილება და დამარცხება. ასეც მოხდა. პაპმა სვეტიცხოველის საკურთხეველში უფლის ნებით, კვართისა და წმინდა გიორგის ძალით და ჭეშმარიტებულ დელსახურთა ძალისხმებით ფეხი ვერ შედგა, რის გამოც მას მედიკამენტური დახმარების აღმოჩენაც კი დასჭირდა. მამა იოაკიმემ ქადაგება დაასრულა წმინდა გიორგის მიერ მოხდენილი სასწაულით. წმინდანმა გლიკერის მკვდარი ხარი აღუდგინა, რის შემდეგ მოუნათლავი გლიკერი ქრისტესთვის წამებული გახდა. საქართველოში თეთრ ხარს ილორის თეთრი გიორგის ეკლესიაში წირავენ. სვეტიცხოვლიდან წმინდა გიორგის ხატი იმავე დღეს დაბრუნდა თბილისში. 2000 წლის მარტში ხელოვნების მუზეუმში ტარდებოდა გამოფენა
სადაც წარმოდგენილი უნდა ყოფილიყო ძველი და ახალი ხატები. მიზანი გამოფენისა ხატების საშუალებით ეგრეთ წოდებული ეკუმენიზმის წარმოჩინება იყო. წინა დღეს ხატი მიბრძანებულ იქნა მუზეუმში და ამ მრავალფეროვნების ფონზე კომისიას ჩვენ იქ ყოფნის დროს ხატის შესახებ საწინამდებო აზრი არ გამოუთქვამს. გამოფენის გახსნის წინ კი ხატი საგამოფენო დარბაზში არ აღმოჩნდა. შეკითხვაზე თუ სად იმყოფებოდა ხატი, მათ საცავზე მიგვითითეს და თან დასინეს, ეს ხატი არ არისო, იმ დროს როდესაც დარბაზში მრავალი სურათი ეკიდა. ხატის კურთხევის ისტორიამ მათზე შთაბეჭდილება ვერ მოახდინა და საერთოდ ნაკურთხი ხატების გამოფენაზე ითქვა უარი. ძველი და ახალი ნაკურთხ ხატებზე მითითების შემდგომ კი მიზეზად ხატზე წარმოდგენილი მელას არაკანონიკურობა დაასახელეს. უკვე ყოველმხრიდან ხილებულმა მუზეუმის დირექტორის მეთაურობით მილიციის პეცრაზმი მოგვისიეს. პარალელურად სურათების სასწრაფოდ გატანას შეუდგნენ. მიზანი მიღწეული იყო. წმინდა გიორგის ხატმა გამოფენიდან ყველა არაკანონიკური ხატი გამოაძევა. მათი ჩანაფიქრი ეგრეთ წოდებული ეკუმენიზმი არ შედგა. მუზეუმში შექმნილი ინციდენტის გამო გადაწყვიტეთ გამოგვეცა ბუკლეტი ხატის კანონიკურობისა და მისი კურთხევის შესახებ. მამა არჩილის ლოცვა კურთხევით 2000 წლის 17-30 აპრილს აღდგომიდან დღესასწაულზე გამოიცა ბუკლეტი. შეიპყარით მელნით სპიერნი, განკურნილნი ქვეყანისა ჩვენისა. 2000 წლის ივნისში საქართველოში სტუმრად ჩამოსულ სერბეთის მიტროპოლიცა და მღვდელს, რომელთაც მამა გიორგი გამრეკელი ახლდათ თან, გადაეცა წმინდა გიორგის ხატი და ბუკლეტი სერბეთის პატრიარქ პავლესათვის. ღვთისმსახურებმა მადლიერება მაცხოვრის საფლავზე დადებული სადაფის ჯვრის ჩუქებითა და ამ ქალბატონის ხელზე მთხრობით გამოხატეს. 2000 წლის გიორგობისთვის 9-22 ნოემბერს ხატი წაუბრძანეთ მთაწმინდაზე, მამა დავითზე, ტაძრის წინამძღვრის ბერ მონაზონ მამა ზენონ იარაჯულის ლოცვა კურთხევით დაბრძანებულ იქნა სამეუფო ტახტზე. სადღესასწაულო წირვის შემდეგ წინამძღვრის ლოცვა კურთხევით მრევლს დაურიგდა ბუკლეტები. ხატი ტაძრიდან 4-17 დეკემბერს ბარბარობა დღეს წამოგრძანებულ იქნა ანთებულ კანდელთან ერთად, რომელიც ტაძრის სახელზე მამა ბასილ კიკვაძემ მათივე სიყვარულის ნიშნად შესწირა. 2001 წლის გიორგობისთვის 22, ანუ 5 მაისს, წმინდა გიორგის ხატი ქაშუეთის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში ლოცვაზე მივაბრძანეთ მამა ელისბარის ლოცვა კურთხევით. მეორე დღეს სადღესასწაულო წირვაზე მოსული ხალხისთვის ხატი აქტუალური და გულმისაწვდომი აღმოჩნდა. უამრავი ადამიანი ხატის წინ ქვეყნის გადარჩენას და საკუთარი გაჭირვებისაგან დახსნას ევედრებოდა. ზაკვარ მელის დამლახვრელი ვეფხისტყაოსანი გიორგის ხატმა სამშობლოს გასაჭირზე მწარე დაღონებულ ხალხს ბუკლეტის წაუკითხავადაც ადვილად გაუხსნა გზა ჭეშმარიტებისაკენ. წირვაზე კი, როდესაც პატრიარქი და სამღვდელობა მრევლთან ერთად ტაძრის გარშემო სადღესასწაულო პარაკლის იხდი და წმინდა გიორგის ხატი მამა ელისბარის ლოცვა კურთხევით სხვა ხატებთან ერთად საპატრიარქოს წარმომადგენლებმა ზურაბ ცხოვრებაძემ ტაძრის გარშემო შემოატარა. 2001 წელს სულმთმოფენობიდან მოყოლებული ერთი კვირის განმავლობაში ტაძრის წინამძღვრის ბერ მონაზონ ანტონ ბეჟანიშვილის ლოცვა კურთხევით ხატი დაბრძანებულ იქნა საბურთალოდ წმინდა ბარბარეს ტაძარში. 2002 წლის 6 მაისიდან 14 მაისამდე და 2003 წლის 5 მაისიდან 20 მაისამდე ხატი აღნიშნულ ტაძარში იმყოფებოდა და მრევლის სასვება და სიყვარული დაიმსახურა. 2002 წელს დაიწყეთ ხატის მოჭედვა ბუნებრივი ძვირფასი ქვებით, რომელიც დასრულდა 2003 წლის ზაფხულს. ოქროს ფირფიტებით ჩარჩოს შემკობა კი 2004 წლის თებერვალს, აღსანიშნავია, რომ წმინდა გიორგის 303 წელს აღესრულა. ჩვენგან გაუცნობიერებლად კი ხატზე 303 ბუნებრივი და ერთადერთი ხელოვნური ქვა, ისიც მელიის თვალზე დამაგრებული აღმოჩნდა. მადლიერების გრძნობა იმ ადამიანების მიმართ, რომელთა დახმარებითაც ეს საშური საქმე აღესრულა.
გვინდა გამოვხატოთ მათი მოხსენიებით. წმინდა გიორგი იყოს მათი და სრულიად საქართველოს მფარველი. 2003 წლის შობის მარხვაში, ათონის მთაზე, ივერის ღვთისმშობლის ხატის მცველმა ქართველთ მოყვარე ბერმა საქართველოდან მისთვის გიორგი ხომერიკის მიერ ჩატანილი ვეფხისტყაოსანი წმინდა გიორგის ხატის ფოტოპირი ივერის ღვთისმშობელთან დააბრძანა. ბასილი დიდი, მეოთხე საუკუნე. საუბარი მე-17 წმინდა მოწამე ვარლამის დღეს წარმოთქმული. წარმოდექით ახლა ჩემს წინაშე თქვენ, მოღვაწეთა ღვაწლის დამხატველნო, და ევიცლიო იმ წამებულის ქველი საქმეებით, რომელიც თქვენ დახატეთ. შევხედავ ამ მებრძოლის ცოცხლად გამოსახულს თქვენ სურათზე, და თქვენ სურათზე ბრძოლაში საგმირო საქმეთათვის დამდებელი ქრისტეც გამოისახოს. აზრი და ენა ხატებისა. კატაკომბების მოხატულობათა თემატიკა, სადაც მოყოლებული პირველი მეორე საუკუნებიდან გარდა ალეგორიული სიმბოლური გამოსახულებებისა, ღუზა, კრავი, თევზი და სხვა, გვაქვს აგრეთვე მთელი რიგი გამოსახულებანი ძველი და ახალი აღთქმებიდან. გვიჩვენებს, რომ იგი სრულიად შეესაბამება წმინდა ტექსტებს, ბიბლიურს, ლიტურგიკულსა და წმინდა მამებისას. ამ ხელოვნების ძირითადი პრინციპია გამოსახულებით გამოხატოს ეკლესიის სწავლება წმინდა ისტორიიდან, კონკრეტული მოვლენების ასახვით და მათ მნიშვნელობაზე მითითებით. ეს ხელოვნება, რომელიც იმისათვის კი არა მოწოდებული, რომ ცხოვრების პრობლემატიკა ასახოს, არამედ უპასუხოს მას, თავიდანვე იყო მეგზურის სახარების სწავლებისა. სულიერი სამყაროს გამოსახატავად მთელი ხილული გუნებით უნდა ვისარგებლოთ, რადგან ხორციელი თვალისათვის უხილავი შინაგანი სამყაროს გადმოსაცემად საჭიროა არა გაურკვეველი ბურუსი, არამედ პირიქით განსაკუთრებული სიცხადე და სიზუსტე გამოსახულებისა, ისევე როგორც მაღალი სამყაროს გადმოსაცემად წმინდა მამები განსაკუთრებით ზუსტსა და ნათელ გამოთქმებს იყენებდნენ. პირველი საუკუნების ქრისტიანული ხელოვნება ღრმად სიმბოლურია, მაგრამ სიმბოლიკა ქრისტიანული ცხოვრების მხოლოდ ამ პერიოდისთვის დამახასიათებელი მოვლენა როდი იყო. იგი საერთოდ განუყოფელია საეკლესიო ხელოვნებასთან იმდენად, რამდენადაც ის სულიერი სინამდვილე, რომელსაც გამოხატავს, არ შეიძლება სხვაგვარად გადმოიცეს, თუ არა სიმბოლოებით. ხატრული ენის გამოყენებაში იგი აღნიშნავს არა რაღაც ერთფეროვანსა და რაღაც საერთო შაბლონს, არამედ მრავალფეროვანი, თითოეული ხალხისა, დროსა და ადამიანისათვის დამახასიათებელი მხატვრული ფორმებით ერთ ჭეშმარიტებას გამოხატავს, რომელიც მიუხედავად მათი საერთო შინაარსისა, სხვა და სხვა ერისა და ეპოქის ხატების ერთმანეთისაგან განსხვავების საშუალებას გვაძლევს. ხატის წყალობით, ასევე როგორც წმინდა წერილით, ჩვენ არა მხოლოდ ვიგებთ ღმერთზე, არამედ შევიცნობთ კიდევაც მას. მაშინაც კი, როცა ჩვენ უხეიროდ შესრულებული სამუშაოს გამო არ ვაღიარებთ, რომ ხატი პროტოტიპის ერთგვარ სახეს ასახავს, ხატს თაყვანისება მიეგება არა იმის მიხედვით, თუ რამდენად აკლია მსგავსება პირველ სახესთან, არამედ იმის მიხედვით, თუ რამდენად წარმოადგენს იგი მსგავსებას მასთან. ყოველივე, რაც მასში მოუწესრიგებელი იყო, ამბობს დიონისე არეოპაგეელი, მოწესრიგდება, რაც უფორმო იყობა და გაფორმდება და მისი სიცოცხლე სრული ნათელით განათდება. ამრიგად, ყველა ადამიანური გრძნობა, ზრახვა და საქმე, ისევე როგორც თითოეული სხეული, თვითონ სხეული, მთელი თავისი სრულფასოვნებით სწორედ ხატშია გადმოცემული. ამგვარად, ხატი გზაცაა და საშუალებაც, იგი თვითონაა ლოცვა. ხატმწერი გადმოგვცემს არა თავის აზრს, არამედ თხრობას გამჭრედელზე, ანუ ფაქტიურ ცოდნას, ესე იგი იმას, რაც თუმცა პირადად მას არა, მაგრამ სანდო მოწმეს უხილავს. გამოცდილება ამ დამოწმებელისა, რომელმაც გამოცხადება მიიღო და გადასცა, ფარავს ყველა გამოცდილებას, რომელთაც იგი მის შემდეგ მიიღებს. ერთსა და იმავე თემაზე დააწერილ ხატებს შორისაც არასოდეს არ გვხვდება ორი ხატი, რომელიც აბსოლუტურად იგივეობრივი იქნება. რა თქმა უნდა, ის შემთხვევები, როცა მოგვიანო პერიოდში შეგნებულად ხდებოდა ასლის გადაღება, გამორიცხულია.
ჩვეულებრივ კეთდება არა ასლები ხატების, არამედ მათი გადმოწერა ან თავისუფალი შემოქმედებითი გადმოღება. ასე შეიქმნა მრავალი ახალი სახე ხატებისა საქართველოში. ხატი განიხილება როგორც ერთ-ერთი იმ გზათაგანი, რომელთა შემწეობითაც შესაძლებელია და უნდა ვისწრაფვოდეთ კაცობრიობის წინაშე დაყენებული პირველ სახესთან დამსგავსების ამოცანისა და ცხოვრებაში იმის განხორციელების მისაღწევადაც, რაც ღმერთკაცის მიერ განცხადდა და გადმოეცა. ამ აზრით ხატები, როგორც გამოცხადება სამყაროს მომავალი სიწმინდისა და პროექტი მისი მომავალი გარდაქმნის რეალიზაციისა, როგორც ქადაგება მადლისა და სამყაროში მისი მაკურთხეველი სიწმინდის არსებობისა ყველგან ითქმება. ქმნილებათა სამყაროს საშუალებით გამოსახონ ის, რაც ქმნილებებზე უსასრულოდ მაღლა, ამ თვალსაზრისით მიღწევები არ არსებობს, რადგანაც ის, რაც უნდა გამოისახოს, მიუღწეველია და რაც არ უნდა მაღალი შინაარსისა და მშვენიერი იყოს ხატი, იგი არ შეიძლება იყოს სრულყოფილი, ისევე როგორც არ შეიძლება სრულყოფილი იყოს არცერთი სიტყვიერი გამოხატულება. ამ აზრით ღვთისმეტყველებაცა და ხატწერაც ყოველთვის წარუმატებელია, მაგრამ როგორც ერთის, ასევე მეორის ღირებულება სწორედ ამ წარუმატებლობაში მდგომარეობს. ეს ღირებულება კი იმაშია, რომ ხატწერაცა და ღვთისმეტყველებაც ადამიანურ შესაძლებობათა მწვერვალს აღწევენ და მაინც არასაკმარისნი არიან. ამიტომ ის საშუალებანი, რომლითაც ღვთის სასუფეველზე მითითებისათვის ხატწერა სარგებლობს, მსგავსად წმინდა წერილის იგავთა ენისა, მხოლოდ ქარაგმული და სიმბოლური შეიძლება იყოს. შინაარსი კი, რომელიც ამ სიმბოლური ენით გამოიხატება, წმინდა წერილშიცა და ლიტურგიკულ გამოსახულებებშიც უცვლელია. უსპენსკი, საქართველოს ეკლესიის კალენდარი, 1996 წელი. 20 საუკუნის განმავლობაში ასე იქნებოდა ახალი სახე ხატებისა. საქართველოში ბოლო დროს მრავალი ახალი ხატი დაიწერა. 1996 წლის ქრისტეს შობას წმინდა პეტრე პავლეს ტაძარში შეიქმნა შენ ხარ ვენახის ხატი, რომელმაც შემდგომ მრავალი სასწაული გამოაჩინა. ამავე ტაძარში შეიქმნა მთავარანგელოზ მიქაელის ხატი, სუთა ამისგან ყოველთა, ანტიკომუნისტური ხატი, ფჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ ერეოდია. ამაღლება ქართულისა ენისაი. ეგებ არსებობს იდუმალი კავშირი ვაზის ღვთისმშობლის მიერ ბოძებულ ჯვარსა და ღვთისმშობლისავე შექმნილ ხატ შენ ხარ ვენახის შორის. ღვთის დედის ეს სრულად ახალი სახე და ხატი სული წმინდის შთაგონებით დაიწერა. მართალია ცოდვილთა მიერ, სული წმინდა ხომ საჭიროებისათვის ბალაამ ბოსორელის ვირსაც კი ადამიანურად აამეტყველებს, ურჩი და ვერცხლის მოყარე პატრონის სამხილებლად, მადლი თვე ქვანიც აღადებდნენ ჭეშმარიტებისათვის. ლუკა 19:40. თუმცა მოვიგონებთ წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველის შეგონებას. არ ვიტყვი, გაბედული იყავი. პირიქით, გეშინოდეს მაღალ საგნებთან შეხება, რაც შენს ძალებს აღემატება და ჩვენს დავდუმდებით. გვაუწყებს ტაძრის წინამძღვარი, შენ ხარ ვენახის ხატზე შექმნილ ბუკლეტში. ჩვენც დავდუმდებით პირადად ხატზე, მაგრამ მოკლედ შეგახსენებთ წმინდა მამათა სწავლებებს, წინასწარმეტყველებებს ბოლო შრამზე, სასულიერო და საერო პირთა ნააზრებს. და იქნებ თქვენც იპოვოთ კავშირი ახლად შექმნილ წმინდა გიორგის ხატსა და ქვემოთ მოყვანილ სწავლებებს შორის. მამა გაბრიელი. ერთხელ მამა გაბრიელმა თქვა: ზოგი ხატებს დაუწყებს თვალიერებას და იტყვის: აქ რაღაც არ მომწონს, აქ რაღაც აკლია, ფერები კარგად არ არის შერჩეულიო. ეს არ შეიძლება, რადგან ვაი თუ ამ ხატზე სული წმინდა გადმოვიდა და ვის ეხებიან. რომელსაც ასდნენ ყური სმენად ისმინენ. ყოველგვარი ერესის საფუძველი უმეცრება და ამპარტავნებაა. როგორც სიტყვა წმინდა წერილისა არის სახე, ასევე სახე იგივე სიტყვა. რასაც სიტყვა სმენით გვაუწყებს, იმას ფერწერა გამოსახულების მეშვეობით დუმილით გვაჩვენებს. საუბარი წმინდა 40 მოწამეზე ბასილი დიდი, თქმული წმინდისა მამისა ჩვენისა ბასილისი, დაწყებისათვის სოლომონის იგავთაისა. შემდგომად ამისა ვიხილოთ,
თუ რაი არს შეწყნარებაი მოქცეთა სიტყვისათა. Რამე თუ ჭეშმარიტი იგი სიტყვაი და გონებისაგან კეთილისა გამომავალი, მარტივ არს და ცხადად და მარადის ერთსა ზედა გიეს. ხოლო გულარწმილსა მას ხელოვნებით ქმუსა მრავალ თხსნილებაი აქვს და მრავალ სახედ შეიცვალების და ქონან ურიცხუნი მოქცევნი, რამე თუ სათნოყოფად მსმენელთ იცვალებს ფერსა თვისა. Холо дидат саргебл арян и гавни чвенда. Райта мат миер шеузлот цинаутгомат матта. Ромелни иги хаунебита соплисайта гветходи. Раме ту ромели амат исмендес да цавлита амитита шечурвил икос. Шемзлебел арс иги мокцевта мат ситуисата. Увнеблат тавстебат. Райта арамидре кебодис мат миер чешмаритебисаган. Раме ту ражам сакмени игини схвата сахита игмен да ситквани иги схваса итконен. Иги арс мокцеви да упроисат гардакцева и чешмаритебисай да квалат ромели схуита сахита чндес да чешмаритебис схвай сахе акундес. Иги мокцевта ситквисата ихмарепс тунебат хедвелта мат витарца укопен захса курделни. Da melni, romata swaig zai uchwenien. Da swat midrkian, da qualat mokceva sitrotai, arts in argomai igim truvarta damat przentai, romani ikman ceshmarit ebisa mimart. Romani arashit narebet sisr pelesa masulierisas avlisasa. Romani lesul arian sitwa povnierebita tinargomat, tam raalsis salsamas ceshmarit ebisasa. Так парвен мравал метквалебита. Холо эсе витарца мат мокцевита цина агудгебис игавта мир гамткицебули. Да дагаца ту оркезну сорачнен ситквани иги шемзлебел икнес иги ертиса мис повнат. Романса аснен хурнис менат исминен. Заварта кацта сулиса сахе арян мелни Андрея Салоси. Мипқарт ჩვენ მელები მცირე განწუნელი ქვეყანას ჩვენისა. Кеба 215. Витарца мелни наухарташина икнен წინასწარმეტყველნი შენი ისრაელ. Эзекиელი 13:4. Რომელი მოვალს ვითარცა მელი და სიცრუით გამეფთების. ეფრემ ასური. Армет уртертас ганцхсул сацтуребит мсгавсат мелта мат. Рамету сахе икмен игини ховели мцвалебелта. Григо Ханцтели. Рата гандевно мхеци игим закварит да мелат сбиери ешмаки. Иоанне Окропири. Антихристем шведи да морчилия гулит. Синамдулеши ки гулит мелаа. Холо самшинвелит мгели. Милос Мирондинаре. Поведит да аркут мел самас, дагаца цу хэмцифеба иги ломисай акунда, арамет сахе иги мелисай иго. Нетари Иоване таварепископоси Константинели. Ици нишнеби антихристеси. Холшенс гушину даймархав, арамет дауклебелет ауцке квелас, цминде Кириле Иерусалимели. Эпремасурис წინასწარმეტყველება антихристезе. Шешинебул да шецкрунебул вар саквареуно. Дгриса миствис боротиса да сашинелиса, ромоли моцевнат арт ჩვენსედა. Цицисули гуами, ганмишра енай ჩემი шишиса мисган боротиса да сасаса. ჩემსა აღეკუა და თუ ვიტყოდი, განხურდების გული ჩემი და მუცელი. Да зрахваса ჩემსა цецкли ჩემი განხნეს და нацлави ჩემი. Განთობილ არს გონებაი ჩემი, აღზრულ არს სული ჩემი გვამსა შორის ჩემსა. ყნესიან თირკმელნი ჩემნი, შეშფოთებულ და გაკვირვებულ და ზარხდილ არს ყოველი ცნობაი ჩემი. ვეშაპისა მისთვის ვიტყვი, რომლისა ეგულების თანთქმად ყოველი სოფელი, რომელი მოვალს ვითარცა მელი და სიცრუით გამეფთების და რომელი შემოსილ არს ძალითა და შეწევნითა ეშმაკისაითა. Ყოვლითან ნიშებითა და სასწაულებითა ტყუილისაითა, რომელი იგი განემზადოს და ეზნეს
რომელიც ნცაში თანქმა ყოველი სოფელი, რომელი უჯულოთა მათ ჰურიათა, არა შეიწყნარეს გზა იგი ჭეშმარიტებისა და სიმართლესა ღვთისასა არა დაემორჩილნეს, ვითარცა იტყვის. თვისთა მოვიდა და თვისთა არა შეიწყნარეს იგი ამისთვისა, მოვლინოს ღმერთმან შემწეც სასტურებისა მათისათვის. Холо ჩვენ ამისა ყოფისათვის განგვარდგრძა ლექს მხსნელი და მაცხოვარი ჩვენი და იტყვის იხილეთ ნუ უკვე გაცდუნეს ვინმე თქვენ რომელ მრავალნი მოვიდოდიან სახელითა ჩემითა და იტყოდიან ვიდრე მე ვარქვედა მრავალნი აცდუნენ. Холо შემდგომად ვიტყვი თქვენ საყვარელნო ვითარცა იგი პირად ჟამად შეხვა სიბრმე ისრაელს. Vitarza zminda emociculi itps egreve sachel moitios qualta kananelta zeta da shamat shemokhdes tsarsturi sobelsa shina da gankarde sartsnuebai mookhden eklesiani moirgnen sakutkhvelni shemtsirden tselitsani da ganbravnen mit urjuloebisata ganxnes sikhvaruli mravalta imas shamta krodian qinvai da etziebdea sitqvasa sikhvarul mravaltai. Mas ჟამსა შინარ ბიოდიან ყინვაი და ეძიებდეს სიტყვას ღვთისა და არა პოვებდნენ რომელი დაძველდნენ ყოველნი წიგნი მოისხნენ მოძღვარნი და თუ ვინმე იპოვოს მას ჟამსა შინა და მოძღვრიდეს კაცად მან ჭეშმარიტებისაგან სასმელნი თვისნი გარეწარი ქცინნენ და ზღაპრებსა მიექცნენ. Ხოლო ჩვენ და სიფთხილე ჯერ არს ამას ყოველსა ზედა ვითარცა წმინდა ემოციკული იტყვის და ტიმუთეს ასწავებს ხოლო აწ თქვენ გითხრობ საყვარელნო რომელი აღდნენ ეპისკოპოსნი ეპისკოპოსთა ზედა მღვდელნი მღვდელთა ზედა მოწესენი მოწესეთა ზედა ერნი ერთა ზედა და ვიდრე სისხლამდე ნუ გიკვირიან ესე რამე თუ წმინდათა მოციკულთა სათანა იპოვა შინა გამცემელი მაშინ იყვნენ ბრძოლანი ნათესავთანი ნათესავთა ზედა მეფენი მეფეთა ზედა და იყვნენ სიხრმელნი სრვანი და ზრვნანი ადგილ და ადგილ და ესე ყოველი იყოს. ღმერთის დაშვებით მიიღებს ალაუფლებას ანტიქრისტე რათა აცდუნოს ქვეყანა რამე თუ უპატიურობით აიქსო იგი და ყოველგან სხვა და სხვა გვარის საშნელებანი ხდება სწორად ადამიანთა უღურსების გამო დაუშვებს ყოლა წმინდა მეუფე რათა ეს ქვეყანა სულითა სიცრუისა და გამოიცადოს. Rame tu ase moisurves katsta ganshornen khmerts da sheiqvares boroti. Iqmen dgen igi cirisani romeli arsad ikna esevitari dasabamidan. Mate 13-19. Simamatsis suli ikneba saciro rata sheslon sakutari sisoskhlis gadarchena amsnebata shoris. Rame tu adamieni odnav tu mains gamoichens uzrunvelobas advilat daiqrobs matsduri tsbieri da mzakvari. Правали лоцва და ცრემლი გჭირდება რათა რომელიმე მაინც არ აღმოჩნდეს ჩვენ შორის მткиცეთ დუნებებში რამე თუ მრავალი იქნება ოცნება მოგვრილი მხეცისაგან. წმინდა გრიგოლ ხანძთელი 19 საუკუნე. ხოლო მე ამას ვიტყვი, ვითარცა ყოველთა უצית ჭეშმარიტ და ქრისტიანეთა შვილთა მწვალებელი მდელი ვერ მოთნათლავს. დაღათაც უნათლავი მოკუდებოდის. რამე თუ ნათელი არა არს მათთანა და უნათლავისა სიკვდილი უმჯობეს არს ვიდრე უშჯულოება ჯულისა გარდასვლითა ეგრეთვე ჯერ და სამართალ არს ნათლის ცემაი შვილსა ყოველთა მწვალებელთასა დაღათაცუ მწვალება იმათი თვისთვისად იხილვების არამედ ურთიერთას განსხულ არს სასტურებით მსგავსად მელთა მათ რომელთა კუდი კუდსა შეუკიცუას საფსონ და ლამპრები ყოველთა კუდებსა გამოაბა რამე თუ საერთოდ იგინი ყოველთა მწვალებელთა რომელთა ისა უკანასკნელ საყოფელი მათი ცეცხლი არ საუკუნოი რამე თუ უცხო ქნილ არიან წმინდისაგან დედისა ჩვენისა ხოლოისა კათოლიკე სამოციქულოისა ეკლესიისა ცდებიან საშოითგან რომელ საგონებელ არს მათთვის მეორეთ შობა და იტყვიან სიცრუესა რამე თუ მარადის ნაცილსა ქადაგებენ და ცილსა წამებენ შეჩვენებულნი იგი წმინდათა მამათა ჩვენთა მოძღვართა მიერ წმინდა გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებიდან თავი 75 9 გვერდი 216 წმინდა ეგნატე ხმერჩემოსილი ნუ ცდები ძმანო
Rame tu uke tu vinbe ganz zarvelsa da ganzavlebulsa ჭეშმარიტებისაგან შეუდგეს, სასუფეველი ღვთისასა ვერ დაიმკვიდროს. Და უკე თუ ვინმე ტყუილისა მეტყველსა ქადაგს არა განეშოროს, გეჰენიასა შინა დაისაჯოს. Rame tu არაცა მწვალებელთასა ჯერ არ შეერთებაი და არცა მართლმადებელთაგან განშორებაი. Უკე თუ ვინმე მწვალებელითა გონებითა ვიდოდის, ეგევითარი იგი არ არს ქრისტესი. Არცა ზიარი ნებათა მისთაი, არამედ მელი განუყვნელი ქრისტეს ვენახისაი. ქებაი 2:15. ესე ვითარსა მას ნუთანააღრევით, რათა არა წარდეთ მისთანა. გინა თუ მამა იყოს, გინა თუ მე, გინა თუ ძმა, გინა თუ მეგობარი. 1 კორინთელთა 5:11. რამე თქმულ არს, ვითარმე არა ხრიდოს მას თვალმან შენმან. 2 ჯულის კანონი 13:6-8. ეპისტოლე ფილადელფიელთა მიმართ 5:572. თქმული წმინდისა და ნეტარისა იოვანე მთავარეპისკოპოსისაი. კონსტანტინელ ეპისკოპოსისაი იოანეს თავის კვეთისა საკითხავი. აწმოვედით საყვარლო ჩემო და ისმინეთ ჩემი და გითხრათ თქვენ სასუმერმური იგი გამზადებაი, რომელი ყო ეროდე მეფემან, ვითარცა წერილ არ წმინდასა სახარებასა შინა ვითარმეთ. პური ყო ჰეროდე მეფემან, შობისა სიხარულისა მას ჰეროდეისა, წყეულისა მის მელისასა, კაცის მკვლელისა, მის მხეცისა მზაკუვარისა, რამე თუ ესი საქმეი უწყოდა, უფალმან ამისთვის არა დასთვა მან ლომ, რამე თუ თუ ესრე საგნებელ იყო, იგი ამისთვისა რქვა მათ, მივედით და არ ფუთ მელსა მას, და ღათაცუ ხელმწიფება იგი ლომისაი აქ უნდა, არამედ სახე იგი მელისაი იყო. თქმული იოანე უფრო პირისა მოთმინებისათვის, ამა სოფლის აღსასრულისათვის. შენი ცხოვრებით მუდამ მზად უნდა იყო ამ ცხოვრებიდან გასასვლელად. დღე და ღამე იხწოდე ამ წუთი სოფელში. მიიღე მცნებანი ძველი და ახალი რჯულისა შენი ცხოვრების წალკოც მოთმინების კლიანის ღუდე შემოავლე. შენმა სულმა მსხმომიარე ვენახივით კეთილი ნაყოფი უნდა გამოიღოს. იცხოვრე ისე, როგორ ცხოვრობენ ცველნი საწყოსი ან სავენახესი. ისნი ხმამაღალი ძახილითა და ტაშის სემით განიშორებენ პარად. შენც მუდამ უნდა ღაღადებდე, ლოცულობდე და გალობდე, რათა განდევნო მხეცი იგი მზაკვარი და მელა ცბიერი ეშმაკი. წმინდა წერილი ამბობს, მიპყართ ჩვენ მელები მცირე, განყუნელი ქვეყანასა ჩვენისა. მუდამ ხიზელით ნამდეგობა გაუწიე მტერს, უკე თუ ტყორცნოს მან გულში ბოროტ გულის სიტყვათა ისარი, ან შოურაც ყოფილი გულის თქმათა შურდული. სარწმუნოების ფარი იფარე, სასოების ჩაფხუტი დაიფარე და ბრძოლაში მოთმინება გამოიჩინე. Ну ичкаре, ყველაფერი ცოდნა გამოამშხავნე და თქვი მოციქულის მსგავსად. Ара ვითარცა ქართავსეთ. კორინთელი 9:26. გიხაროდეს მარადის ვითარცა წერილარს. რაითა უწყოდიან ყოველთა კაცთა სიბრძნე შენი. მუდამხთი შიში იყავი. Ну იქნები მხდალი მხედარი აბჯრის დამაბნეველი. Ну იქნების არმაცი, ну ელტვი ამ ქვეყნულ დიდებას. რადგან მცირეა მისი ჟამი, ხოლო საზღაური იგი საუკუნო. ამიერიდან გამუდმებით ილოცე შენს გონებაში, ევედრე წმინდანებს, ხნე იყავნ და განძლიერდნენ გული ჩემი, დაუთმენ უფალსა. ოსე 10:12. ამიერიდან მახვილი წილღთის შიშით აღიჭურვე, რადგან იგი ორლესული მახვილივით განკვეთს ბოროტ გულის თქმად. ღირსი მამა ნილოს მირომდინარის წინასწარმეტყველება ამა სოფლის ბოლო ჟამის შესახებ. ვერცხლის მოყარეობა ანტიქრისტეს წინამორბედია. ყოველივე რაც კაცთა მოდგმის გამოხსნის განგებულებებითა და განჩინებით ამზადებდა და ამზადებს ადამიანებს წმენისათვის და აქედან უფლისათვის, იყო და არც ჭეშმარიტება. პირიქით, ყველაფერი რაც ამზადებს ადამიანს უფლისა და მხსნელის კანონის უარყოფისათვის, სიცრუეა. ეს სიცრუე ხსნის განგებულებით ამზადებს ანტიქრისტეს მოსვლასა და კაცთა მოდგმის მიერ მის მიღებას, როგორც წინამორბედი ქადაგებდა ჭეშმარიტებით ნათლისღებას
და ამით ადამიანებს ხსნის გზაზე აყენებდა. ასევე პირიქით, მრავალი ფუჭი საზრუნავი დააბნელებს ადამიანის გრძნობებს, რათა ის საკუთარი ხსნისადმი უგრძნობელი გახდეს. რომ მრავალრიცხოვანი ხორცილი საზრუნავის გამო ვერ იგრძნოს ხსნა. ანუ ადამიანებს არც მომავალი საუკუნის ცხოვრების სურვილის შეგრძნება ექნებათ, არც საუკუნო სასჯელის შიში. ხსნა მოვა და არ წაერთმევა სოფელს და ისინი, ვინც დახსნილნი იქნებიან, სამყაროს ბოლომდე იარსებებენ. მაშინაც იქნება ხსნა, მაგრამ ვისთვის? მათვის, ვინც არ დაემორჩილება ანტიტიპის, ანუ ანტიქრისტეს წინამორბედების საქმეებს. ბიწიერი, მრუში, ქალწულისაგან იშვება ანტიქრისტე. ამ დღეს შეიკრიბება გარყვნილება. ის იქნება მრუშობის საგანძური. სოფლის ყოველი ბოროტება, ყოველი ბიწიერება, ყოველი უკანონობა განხორციელდება მასში, საიდუმლო სიძვის ჩასახულში. შეიკრიბება და გაერთიანდება მის საშოში სიბინძურე და სოფლის გაღატაკებასთან ერთად გაცხოველდება. ჩაისახება ნაყოფის საიდუმლო, არაბუნებრივი სიძვით, რომელიც ყოველგვარი ბოროტების დამტევი იქნება. ეს ნაყოფი იშვება მაშინ, როდესაც სათნოებით გაღატაკდება სოფელი. მაგრამ როგორი გაღატაკება შემთხვევა სოფელს? ერთი გაღატაკება სიყვარულით, ერთსულობნებით, უმანკოებით, მეორე გაღატაკება ყოველი დაბა და ქალაქი თავისი სიხელქვეითებისაგან. ასევე ეკლესიაც თითქმის გაღატაკდება სულიერ ხელისუფალთა მთავრობისაგან. ამ გაღატაკების შემდეგ განხმეს სიყვარული მრავალთა. მათე 24:12. რომელს ესე უყრიეს, აწ ვიდრემდე შორის განდიდეს. 2 თესალონიკელთა მიმართ 2:7. და დაიბადება არაწმინდა, არაწმინდა საშოდან. შემდეგ ეს არაწმინდა შობა ეშმაკეული ოცნებებით ბევრ ნიშსა და სასწაულს მოახდენს. სოფელი წარმოიდგენს, რომ ანტიქრისტემ შვიდი და მორჩილია გულით. სინამდვილეში კი გულით მელა, ხოლო სამშვინველით მგელი. ხალხი შეშფოთება იქნება მისი საკვები, როდესაც ადამიანები გარდაიქმნებიან, ანუ დაიღუპებიან. მაშინ გაცხოველდება ანტიქრისტე. მეოცე საუკუნის მეორე ნახევრიდან ხალხის ცნობა შეუძლებელი გახდება. მოაწევს რა ჟამი ანტიქრისტეს ზეობისა. კაცთა ხორცილი ნებანი დაბინდავენ. იმძლავრეს უწმინდურობა, უკანონობა, გაჭირვება, სამყაროს ცნობა. ვეღარ მოხერხდება ერთისგან ქალისა და მამაკაცის გარჩევა. იმდენად შეურაცხი იქნება ფორმა მათი სამოსის ვარცხნილობისა. მანქანება ანტიქრისტესი გამძვინვარებს და გაასასტიკებს ადამიანს. გაქრება სიყვარული, პატივისცემა მშობელთა და უფროსთა მიმართ. პატი მოყვარობით შეპყრობილნი მწყემსნი, ქრისტიანეთა ეპისკოპოსნი და მღვდელნი ვერ გაარჩევენ სიმართლე უმართლოების გზას. შეიცვლება ქრისტიანეთა ჩოულებანი და საეკლესიო გადმოცემანი. ადამიანები მოიძულებენ თამდაბლობას, სიწმინდეს და სიძვა მრუშების მორებში დაინთქმებიან. სიცრუე და ანგარება უმაღლეს მწვერვალს მიაღწევს და ვაი მომხვეჭელთ. გახრწნილება, გაცემა, ღალატი, ნელი საქმეები იმეფებს ხალხში. უმძიმესი ბოროტმოქმედების და გარყვნილების გამო კაცს მოაკლდება წმინდა ნათლობის გზით მიღებული მადლისული წმინდისა. ნამუსისა და სინდისის ქეჩნას მიატოვებთ მათ. უფლის ეკლესიას მოაკლდებიან ღვთისმოშიში და ღვთისმოსავი მწყემსნი. განსაცდელი ელით ამქვეყნა დარჩენილ ქრისტიანთ, რამეთუ სრულიად დაკარგავენ წმენას, მოაკლდება რა შესაძლებობა ვინმესგან შემეცნების ნათლის მიღებისა. სულიერი ტანჯვის შესამსუბუქებლად ისინი განერიდებიან სოფელს, მიაშურებენ წმინდა თავშესაფარ, თუმცა ყველგან საფრთხე. დაბრკოლება შევიწროება სდერთთან. თუმც ყველგან გაიგონებს სახელს ქრისტიანე, იხილავთ უამრავ ტაძარს, მოწმენი იქნებით მრავალი საეკლესიო წოდებათა წარმოჩინებისა. ყოველივე ოდენ წარმოსახვითი და მოჩვენებითი იქნება. რამეთუ შინაგანად ჭეშმარიტი განდგომილება სუფევს. წმინდა თეოფანე დაყუდებული. ეს იქნება შედეგი ანტიქრისტეს სურვილისა. გაბატონდეს სამყაროზე, რისთვისაც მოახდეს მრავალ ნიშსასწაულთან. იგი ცოდვიან სიბრძნეს მიანიჭებს ადამიანს, რომელიც შეძლებს დედამიწის ერთი ბოლოდან მეორეზე საუბარს. ცაში ჩიტივით ფრენას, ზღვაში თევზივით ცურვას, ან კაცს ზდომილი მოდგმა ფუფუნებით განცხრება და ამგვარი ყოფით გონდაბინდული ვეღარ ჩასწვდება ანტიქრისტეს სიცრუის სიგრძნეს სიგანეს. იგი უწმინდური, ეს კი ისე აღამაღლებს მეცნიერებას,
რომ გზასაცდენილ ადამიანს მინდა სამების უარყოფამდე მიიყვას. ყოვლად მოწყალე უფალი იხილავს რა დაღუპისკენ მიმავალ კაცობრიობას, რჩეულთა გადასარჩენად შეამოკლებს დროს, რაცა სუნებისაგან დაიფაროს ისინი. მას ზამს ჟამსა შინა მოევლინება მახვილი დამსჯელი მაცდურისა და მისთა მსახურთა შემოსვრად. წმინდა იოანე ოქროპირი იროდს ადარებს უხირსად მზიარებელთ, რომელმაც გამოთქვა სურვილი ქრისტეს თაყვანისცემისა, გულში კი მისი მოკვლა ჰქონდა გაზრახული. ნეტარისა იპოლიტეს თქმული აღსასრულისათვის, ჟამთა ისე თქმული წინგთაგან წმინდა და ქრისტესთვის და ანტიქრისტესთვის, შატბერტის კრებული. აწ უფლისა მის დამხსნელისა ჩვენისა იესუ ქრისტესთვის, ძისა მის უფლისა ისა, მეოფისა მის დიდებულისა, ვითარცა ლომისა წინასწარ ქადაგებულისა, მსგავსად მის ანტიქრისტესთვის და მძლავრებისა, რამე თუ ყოვლითავავე ემსგავსოს მაცდური გიძეს ამას ღვთისასა. აწ ლომ ქრისტე ითქუმის და ითქუმის ლომ ანტიქრისტეცა, გამოჩნდა კრავად ქრისტე და იგიცა ეგრევე სახეთ გამოჩნდეს, ვითარცა კრავი დი შინაგანად ყოს მგელფ დადარანებულ. მხსნელი იგი მოვიდა სოფლად და იგი ეგრე სახეთვე მოვიდეს. წარავლინა უფალმა მოციქულნი, შეკრიბნა გამნეულნი იგი ცხოვარნი ქრისტემან და ეგრეცა მან შეკრიბოს გამნეული იგი ერი. ნათელსა ქრისტემან, რომელთა რწმენა იგი და იგიცა ნათელს სცემდეს. ხატად კაცთა გამოჩნდა უფალი და იგიცა კაცთა ხატად მოვიდეს. აღადგინა მხსნელმა მან თვისნი იგი ხორცნი და გვიჩვენა ვითარცა ტაძარი და მან აღაშენოს იერუსალიმისა იგი ტაძარი დახსნილი. ესე არიან მისნი იგი მაცდურებისა მანქანებანი, რომელნი ამისა შემდგომცა გითხრნენ. აწ მოვედით და ვიწყოთ დასაბამითგან მას. ანტიქრისტეთვის იტყვის მიქა წინასწარმეტყველი 5:5 და იყოს რომელ ესე ჩემგან არს მშვიდობა, რაჟამს ასურასტანელი იგი მოვიდეს ქვეყანასა თქვენსა და მოიწიოს საზღვარსა თქვენსა და მოსცეცა იტყვს ეგრეთვე წინასწარ უწყებით, ვითარმეთ გამზადებულ არს არა დამორჩილებად, არამედ განშორებად გაგანგდებად ჭეშმარიტისა მის სოფლის ხსნელისა და დამორჩილებად მაცდურსა მას ქვეყანისა მეუფესა და ზეცისა ისა მის შეურაცხის ყოფად. იტყვს ესრე, არა ჰა ესე რა ესე ყოველი დამიკრებიეს, ბეჭდული მარხულარ საუნჯესა ჩემსა, დღეს ამას შურისგებისასა, ივაგო მათ ჟამს ამას, რომელსა შეუცნენ ფერნი მათნი. რომლისა იგი მოსვლაი არც ძალითა ეშმაკისაითა, ყოვლითა ძალითა და ნიშებითა ტყუვილისაითა და სასწაულებითა ცისრუვისაითა და ყოვლითა შეტყუვილითა წარწმედისაითა მისთვის, რამე თუ ჭეშმარიტება ეგრთისაი არა შეიწყნარეს. ამისთვის მოულინოს ღმერთმა მათ ზედა სული იგი მაცდურებისაი, რაითა რწმენეს ტყუვილი იგი ცრუისაი მისთ, რაითა ისაჯნენ ყოველნი, რომელთა არ რწმენა ჭეშმარიტებაი მისი, არმედ სათნო იყვნენ სიცრუე. 2 თესალონიკელთა 2:1-12 და ესაია იტყვს, მოისპნენ უხრთოი, რაით არა იხილონ მან დიდებაი იგი ღვთისაი. პავლე იტყვს ესრევე, რამე თუ გამოჩინებად არს რისხვა ღვთისაი ზეცით ზედა ყოველთა უხრთოვებათა და უსჯულოებასა კაცთასა, რომელთა ჭეშმარიტებაი იგი უფლისაი სიცრუვით აქვს. რომელთა 1:18. იოვანე იტყვს, წარვიდნენ მემრუშენი და გრძნეულნი და მეძავნი და მესისხლენი და კერძსახურნი და ყოველნი, რომელნი ყოფენ და უყვარს სიცრუვე, რამე თუ ნაწილი მათი არს გეჰენიაი, იგი ცეცხლისაი. აპოკალიფსი 22:15-21. ცხოვრება და მოქალაქეობა წმინდისა ნეტარის ანდრია ქრისტესთვის სალოსისა. თავი 9. კაცი, რომელი არ ასჭამს, არც სვამს, რატომ და მას ნება ხორცთა? განუტევოთ და წარმიდეს გზასა თვისა. და იხილა წმინდა მას შორის მეძავთა მათ ეშმაკი მდგომარე, შემწე მეძავთა შავი და უთმო, და იყო თავსა მისსა ზედა ნაცარი და ბაყლით მოდებული თვალნი მისნი ვითარცა მელნისანი, და ზურგსა მისსა ეკრა ტყავი ზღარბლისა საძაგელი და სქელი და სამშვინელთაგან მისთა გამოვიდოდა სული სიმყრალისა და საძაგლისა,
Kolonierzgram, Masjam Jam, Zminda Andrea, der Igini Gonebdes, Vitarbet Sachelita Igs. Zminda Gubrianik Artagenelli. Savar Nutzmann, Unterwucht Hillet, Aramardo Aschkara, der Fassachinot Ulz, Aramand Isetzat, Dachwitz, Ilis Nobere, mit dem Sagrobit Romaschen, ich Bulli. Masmere, Ratzen Terry, Islia Christ es Moslit, Anumovi der Natalie. Zarmarta განანათლებელი და აღმოფრთხილდა მაცხოვრებელი ნათობი, კაცთათვის ბედნიერების მომტანი, მას მერე რაც ბოროტმა იხილა კერპები მიტოვებული, თავისი სახლები და ბოლმონები დაცარიელებული, განა შეიძლება უფრო დახვეწილი მზაკრობისა და ცბიერების წარმოდგენა, ვიდრე ის ახალი ტყუილია, მტერმა რომ მოიფიქრა, თვით ქრისტიანის სახელით აცუნოს გაუფრთხილებელნი. Მან გამოიგონა წვალებანი და განხეთქილებანი, რათა დაამხოს ეს სარწმუნოება და ამახინჯოს ჭეშმარიტება. დაარღვიოს ერთიანობა. ვის დაბრმავებას და ძველგზაზე შეფერხებას ვერ ახერხებს, ის ახალი გზით შეჰყავს შეცდომაში. თვით ეკლესიიდან იტაცებს ადამიანებს და სწორედ მაშინ, როდესაც ისინი უკვე უახლოვდებოდნენ ნათელს, როცა თავს აღწევდნენ ამ ქვეყნის უკუნეც, მათთვის შეუცნობლად ახალ ბნელეთში ხვევს. ასე რომ ისინი სახარებით არ ცხოვრობენ და ღამის ღდიათში დაეხეტებიან. Თანაც გონია თითქოს ნათელში ვლენან, ასეთია მზაკვრეული მანქანება მტერისა, რომელიც მოციქულის თქმით გარდაისახება ანგელოსად ნათლისა. Და თავის მსახურებს სიმართლის მსახურებად წარმოაჩენს, ისინი კი ღამეს დღედაცხადებენ, წარმწყედას ცხონებად, სასობის საფარქველში სასოს არგვეთილებას მალავენ, სიმუხთლეს რწმენას უწოდებენ, ანტიქრისტეს ქრისტედ სახელდებენ, ტყუილს სიმართლედ ასახებენ და დახვეწილი მზაკვრობით განაქარობენ ჭეშმარიტებას. უფალი ჩვენს თავისუფალ ნებას უფრთხილდება და ამიტომ უშვებს, რომ ჩვენი გულისა და გონების გამოცდით, ჭეშმარიტების ძიების გზით ნათლად გამოჩნდეს ღირსეულთა წმინდა სარწმუნოება. ამას წინასწარ გვამცნებს მოციქულის პირით, რამე თუ წვალებანიცა ყოფად არიან თქვენ შორის, რაეთ არ ჩაუმნი იგინი თქვენ შორის გამოჩნდნენ. 1 კორინთელთა 2:19. Ასე ხდება ერთგულთა გამოცდა და ორგულთა მხილება. Ასე ეყრებიან მართალთა სულები უსჯულოთა სულებს და მზე ხორბას, ჯერ კიდე სამჯავროს დღემდე, ეკლესიის ერთიანობის შესახებ. წმინდა ათანასე დიდი, ალექსანდრიელი, მეოთხე საუკუნე. ყველა მწვალებლობას საკუთარი გამონაგონის მამად ყავს იმ თავიდვე დაცემული კაცის მკვლელად ქცეული, ტყუარი ეშმაკი და რცხვენიარა ბოროტის საძულველი სახელის წარმოჩენა თვალცმაცურად ირქმეს მაცხოვრის სახელს, უმშვენიერეს და ყველაზე აღმატებულს. კრიბავს წმინდა წერილი და გამონათქვამებს, სიტყვებს წარმოთქვამს და ჭეშმარიტ ასრს კი მალავს. და ბოლოს, ფარავს რა ერთგვარი მზაკვრობით თავის გამონაგოს, ღუპავს სუნებაში შეყვანილ ადამიანებს. ეპისტოლე ეგვიპტისა და ლიბიის ეპისკოპოსთა მიმართ, არიოზელთა წინააღმდეგ, 14:64. წმინდა ეფრემ ასური. ჩემი იმედიდან უგეშინის ცემა ღვთის წინაშე მხოლოდ ისაა, რომ არასოდეს მიგინებია უფალი და ჩემ ბაგეთაგან არ გამოსულა გმობა. Რამე თუ მოვიძულე უფალო მოძულენი შენი და არა შევიყვარე მტერი შერნი. გულში აღიბეჭდეთ ჩემი სიტყვები და ნუ დამივიწყებთ, რამე თუ ჩემი სიკვდილის შემდეგ თქვენ დამოვლენ ბოროტმსახური ადამიანები, სამოხსლითა ცხოვართაითა, ხოლო შინაგან იყვნენ მგელმტაცებელი. Mathe, Schwede, Trutmet, Zminde, Premasuris, Anderzidan, Otsterti, Gverti, Otrasosta, Schwede. Zminde, Basili, Didi. Dami, Pare, Upalo, Olisegan, Porotisa. Dami, Sel, Me, Upalo, Olisegan, Stomirsa. Mirsen, Me, Upalo, Olisegan, Zualepisa, Dat, Hirsen, Fren, Upalo, Martman, De Blubisa, Sitruita, Zartkoma, Zina, Sheshensa. Tresama, Sitruis, Gebisa, Chemisasa. Odesigi, Miagebde, წინაშე შენსა დღეს ამას სიტყვის გების ჩემისასა. ოდესი კი მიაგებდე თითოულსა საქმეთა მათაებ. ლოცვანი ზიარების მეთორმეტე ლოცვიდან. 1 იოანე 4:1. საყვარელნო, ყველა სულს ნუ კი ენდობით. არამედ გამოსცადეთ, ღმერთისგან არიან თუ არა სულნი, იმიტომ რომ მომრავნენ ცრუ წინასწარ მეტყველნი ქვეყნად. 2 იოანე 2. შემოვიდა მრავალი მაცთური, რომელიც არ აღიარებენ ხორცილად მოსულ იესო ქრისტეს. ეს არის მაცთური და ანტიქრისტე.
Mama nu da dedanu, tavar nu da kveshebdomnu, mohuts nu da chabuknu da kalzumnu, kholnarni asagis katsnu, gadaitanet qoveli nagululevani, romelits khonebasa da skhels sheekheba. Kholt erts nu moitment, rom nagululevani ganitsados stavleba mertse, tsminda grigo ghtismetqeli. Ori timote თავი 4-ის 3-4. იქნება დრო, როდესაც ჯანსაღ მოძღურებას არ მიიღებენ. არმედ თავიანთ გულის თქმებით ამოირჩევენ ყურის მომქავებელ მასწავლებლებს. ჭეშმარიტებას არიდებენ ყურს და მართავენ ზღაპრებისაკენ. ფერზე მყარა დამდგარმა ჰომო საპიენსებმა მხოლოდ ფლორის და ფაუნის დამონება აღარ იკმარეს. ერთურს დაერივნენ. გონიერმა არსებებმა სხვებზე განსადიდებლად ყოფილთვის ტომთა ტყის ბინადართა სულიერი თვისებები გამოამჟღავნეს. მათი ფიზიკური სახე ნიღბება დაიფარეს. ერთნი გველის მსგავსად დედამიწაზე გაბატონებას, მასზე გარშემოხვევას, მის ჩაყვებას ლამობენ და ლამობდნენ და ლამობენ. მეორენი, დრაკონივით დაუნდობელნი, ათასობით ყოფილ თანამოძმეთა სისხლის მით იოხერდნენ გულს. მესამენი, მელასავით სპიერნი მიზნის მისაღწევად ეშმაკობას მიმართავდნენ. მათი დათაფლული ენით მათზე მინდობილთ მყარად ნაცოლ ბადეში ხვერდნენ და სპობდნენ. ვაი რომელნი იტყვიან ბოროტსა კეთილად და კეთილსა ბოროტად. ვაი რომელნი დასდებენ ბნელსა ნათლად და ნათლისა ბნელად. მელა. მელა მზაკვარი, საკვის მოქმედი. მზაკვარი ეშმაკი არს. მზაკვარი, მზაკვრისა, ცბიერი ფლიდი ვერაგი. ფსალმუნი 5:7. მზაკვარი, ცბიერი ეშმაკი თავის ნამდვილი განზრახვის დამმალავი. ცბიერი ეშმაკი თავისი ნამდვილი განზრახვის დამმალავი. მზაკვა არ სპირით სიყვარულს იჩემებდეს და გულითა ბოროტი დაიმარხოს. პირუტყვი საქონელი ცხოველი, გადატანით მხეცი ნადირი, იტყვიან ადამიანზეც. გვესი, ზაკვარი და დიდად გლისპი. ზაკვარი. გლისპი დიდად, რომელ არს მზაკვარი, დააყუდენ საცნაურნი ლომნი, რომელ არიან ძინვარენი და გვესნი ეშმაკნი. შეიძინეს მანქანება, უკეთურება და სიგვესე. 67 ფსალმუნი. მზაკვრობა, მზაკვრობისა, მზაკვრის თვისება, თვალთმაცობა, ცბიერება, ფლიდობა, ვერაგობა, მუხანათობა. მელა მზაკვარი, საკვის მოქმედი, მზაკვარი ეშმაკი არს. მზაკვარი, საკვის მოქმედი, მედგარი მზაკვარი, ცბიერი ეშმაკი, თავისი ნამდვილი განზრახვის დამმალავი. მზაკვა, ფსალმუნი 14:3. მზაკვა არ სპირით სიყვარულს აიჩემებდეს და გულით ბოროტი დაიმარხოს. მზაკვარი ეშმაკი არს. მზაკვა არ სპირით სიყვარულს იჩემებდეს და გულით ბოროტი დაიმარხოს. იგი ეშმაკი მზაკვართ. იზაკვა, ზაკვარი მედგარ თანაც. მედგარი 25-26 მათე, ცონარი და მოუძლურებული. მედგარი ითქმის მარადის ძვირის და დამარხველი გულთა მშინა აღუფოცელად. მედგარი მსოფლიო და ენითა ზაკვარად ითქმის, რომელმა ფერფითა და დააკვეთოს მორკინალი თვისი მიწასა ზედა ძლიერად. მედგარი არს მარადის ცვირის დამარხველი გულთა შინა აღუფოცელად. მედგარი არს უღონოც არა მოძურდეს მემედგრებად ითქმის, რამეთუ მედგარ არს სუსტი, მედგარი ქართულად ორად ითქმის, წერილისა ენით მცონარსა და მსოფლიოთა მზაკვარსა. ნემესიოსი წინგში წერია, მედგარი არსო მარადის ცვირის მომხსენიებელიო და დამარხველი გულთა შინა თვის და აღუფოცელად. ვიდრემდის მიაგოს უდიდესი ჟამის ძიებითა, მედგარი კვალად ითქმის მოქმედის საქმისა არაკეთილად. მელა, მელასი, კაცებელი ცხოველი, აქვს გრძელი ფუმფულა კუდი. მელამ თავისი კუდი მოწმედ მოიყვანაო, მელა კვდებოდა თავის საქათმისკენ მიქონდაო. გადატანითი საუბარი პირმოთნე გაიძვერა ცბიერი. მელა კაცია მელური საუბარი, ეშმაკური გაიძვერული. მზაკვარი, მზაკვრისა ცვიერი, ფლიდი, ვერაგი. მზაკვრობა მზაკვრის თვისებაა, თვალთმაქცობა, ცვიერება, ფლიდობა, ვერაგობა, მუხანათობა. სულხან-საბა,
Arnold Chikobavas ქართული ენის განმარტებითი ლექსიკონი 1986 წელი. Მელას რაც ელვანდებოდა, ის ესინჯებოდაო. მელამ თავისი კუდი მოწმედ მოიყვანაო. მელამ თავისი მახრჩობელა უყვა, მელას თავისი მახრჩობელა უყვარსო. მელა კვდებოდა და თავის საქათმისკენ მიქონდაო. მელას კუდის ქნევას ვერ მოაშლევინებო. მელა ყურძნის სიყვარულით ღობეს ეხრეოდაო. მელამ ყურძენი ვერ მოიპარა და კბილებს მომჭრიდაო. მელა მახეში გაება და თავი მოემძინარა, იქნებ სიზმარი იყოსო. მელამ სორო არ აიშენა, მეგობრის დაისაკუთრა. უძაღლო ქვეყანაში მელა ზედამხედველობს. შუმერული ანთასა. Fox News. მელას ახალი ამბები. ტელემაუწყებლობა სიტყვა სიტყვით თარგმანი. მე-20 საუკუნის მენა. მელა. კინოკომპანია. Fox Kids Cup. ჩემპიონატი ფეხბურთში. მელას თასი ბავშვთათვის. ტარდება რუსთავი 2-ის რეგიონალური კომპანიის თბილისის საკრებულოს დავალებით 2003 წელი. ამერიკის საომარ ოპერაციათა სახელწოდებები ერაყში, ქარიშხალი უდაბნოში 1991 წელი. მელა უდაბნოში, შიში და ცრწოლა 2003 წელი. შატბერტის კრებული. ხეცთათვის სახის ეს სიტყვათა წიგნთაგან თქმული. მელისათვის თქვა სახის მეტყველმა, ყოვლად გვეც არც და ვერაც პირუტყვიგი, რაჟანს შნიონ და არაფოს ნადირი ჭამად, მივიდის ოვის ტბური თიხოვანი, ანუ თუ სადა ბზეცენ, ინგორის ანუ თუ უხსა და ბზესა ზედა, ინგორის და ზე უგუნ წვის, ხოლო ისტუანა სული წმინის და სიკუნის ხოლა და გონებე ფრინველნი, თუ მომკვდარ არს. გარდამოხდიან ჭამად მისა და ესრე ტყუვილით მოიტაცნის იგინი და დაპყარის ნაწვილები ფრინველთაი მათ და ძვირ-ძვირად მოწყვდის იგინი. ეგრეცა ეშმაკი, ყოლად მცირე არს მანქანებანი, მისნი დიდარიან, ვის უნებს გემოის ხილვად ხორცთა მისთაგან, იგი მოკუდის ხორცნი მხდომისანი მრუშება არიან. ვერცხლის მოყარებაი, ჰეროდე მელად იწოდა, ლუკა 13:12 და წიგნობარსა მას რქვა მაცხოვარმან, მელთა ხურევნი უჩანს, მათე 8:20, ლუკა 9:58. კურთხევასა საგალობელსა წერილდარს, შეიპყრენით მელნით მცირენი, განკურნევნით საყურძნისა ჩემისანი და დავითმან თქვა, ნაწილად მელთა იყვნენ იგინი, ფსალმუნი 62:10. უკვე კეთილად სამე თქვა სახის მეტყველმან მელისა, ბასილი დიდი. შატბერტის კრებული, თარგმანება. მელაზე თქვა სახის მეტყველმან, ყოველად მზაკვარი, ცფირი და ვერაგი მხეცია იგი. როცა მშიერია და ვერ პოულობს ნადირს საჭმელად, მივა მოძებნის ტალახიან გუბეს, ყანის ნალეთს იგორავებს, საფლობში ყანის ნალეთში მერე მოიკუნტება, ზურგზე დაწვება, სუს განგნავავს და მალულად იჭვრიდება. მის შემხედვარე ფრინველებს მკვდარი ჰქონიათ, ძირს ეშვებიან რომ დაძიზგნონ, ასე მოიტყვებს და იჭერს ფრინველებს, უწყაოდ ხოცავს მათ, ნაწლავებს აყრევინებს. ცირია ეშმაკიც, მაგრამ დიდია სასტუმრნი და მზაკვრებანი მისნი. ვინც იმებებს გემოს გასინჯვას მის ხორცისგან, იგი მოკვდება. ხორცის გემონი რომ მრუშება და ვერცხლის მოყარეობა არის, ჰეროდე მელად იწოდება, ლუკა 13:12 და მწიგნობარს უთხრა მაცხოვარმა, მელებს სოროები აქვთ, მათე 8:10, ლუკა 9:58. კურთხევანის საგალობელში წერია, შეიპყარნით ძბიერი მელიები, შემბილწვალნი ჩემი ვენახისანი, დავითმა თქვა, მელიების კერძი შეექნენ ისინი. ფსალმუნი 62:10. უკვე კარგად გამოთქვა სახის მეტყველმა მელიაზე, ბასილი დიდი. მელას როცა წყილი დაესევა, ეს კი მას ხშირად ემართება, მივა წყალთან, პირში დაიჭერს ნაფოც, წყალში ჩაჰყოფს კუდს, თანდათან ისე ჩაიმალება, რომ წყლის ზევით მისი ცხვირი და ნაფოტიღა მოჩანს. უცებ ნაფოც პირს უშვებს და გაატანს წყალს. ასე თავისუფლდება იგი წყილებისაგან, რომლებსაც წყალი აიძულებს გადახდნენ ნაფოტზე. ფსალმუნი მეფის დავითისა 62. მიგდევდა სული, ჩემი შემდგომაც შენსა და მე შემეწია მარჯვენა შენი. ხოლო მათ ცუდად იძიე სული ჩემი შთახნენ იგინი ქვესკნელთა ქვეყანისათა. მიეცნენ იგინი ხელთა მახვილისა და ნაწილად მელთა იყვნენ იგინი.
ხოლო მეუფე იხარებდეს ღვთისამიმართა იქოს ყოველი რომელი ფუცვიდეს მისა, რამე თუ დაიყო პირი, რომელი იტყოდა სიცრუესა. სახარება ლუკასი 13:31-32. მას დღესა შინა მოვინმე ვიდეს იესუსა ფარისევალნი და იტყოდნენ მას: განვე და წარვე დამიერ, რამე თუ ჰეროდე გეძიებდეს შენ მოკვლად. ხო თავად მან მიუგოდა რქვა მათ: მივედით და არ ქუთ მელსა მას. აჰა, ესე რა განვასხამ ეშმაკთა და კურნებათა აღვასრულებ დღესა და ხვალე, ზეგე აღვესრულები. ალექსი ბერი: თვით შენი სიტყვისაგან დაგიმტკიცო, შვილო, ეკლესიის ჭეშმარიტებო. აი შენ არას თქვი ამ ქვეყნის საუბრის დასაწყისში, რომ აგინებდი საზოგადოდ ფარისევლობას, შურისძიებას, მტერობას, ძმათუყვარულობას, თავმოწონებას, პირმოთნეობას, მეურ ზნეჩვეულებას, ამპარტავნებას, ესე იგი ყველა იმას, რითაც ადამიანი დამბადებულია ზნეობით. ბუნება ლომისა, სიფიცხლე და მრისხანება უწესო ჭამა ღორისა, ნაპროვანება პირუტყვთა, საკვარება მელსა, მტაცებლობა მგელისა, პარაობა ტურისა, გულისხმა ცეცხლმოტყინარე ცხენისა, შური და ბოროტუ ენაობა გველისა, ის არ მახვილთ ენით კაცის კლადაში ხამიანობა ღრიან კალისა, თავმოწონება ფარშავანგისა, ეშმაკობა თხისა და სხვანი და სხვანი ყოველნით თეული მათი ბუნების მონათესაობით ექმნა მებრძოლი ამ ზეცით გარდმოსულ კაცს, რომელ არს სიტყვა, გონება და სული და ამან კაცმან განმხნევებით წარმოსთქვა ესე ძვირფასი და ადამიანის განმაძლიერებელი სიტყვა: ყოველი თესლები გარე მომადგეს მე და სახელითა უფლისათა ვერეოდე მათ. დიდოსტოტის კონსტანტინეს მარჯვენა: სიძველეთა მოყვარულს არ სასაკიძე, მორიელების ამბავი გადაავიწყდა, განჯინას მიადგა, ამძველ ნივთებს დაუწყო ჩხრეკა, საციტაოდ ხელში იღებდა მტერს აცლი და უჭვრეთდა, თარიღებსა და წარწერებს უთვალთვალებდა. ფიალებს შორის სავსებით უცნაური ნივთი იპოვნა ერთი, ტვერსა და დინგელში ამოგანგული სრულიად. გაწმიდა დინგელი, შემოაცალა, ეს აღმოჩნდა ბეჭდის დარი ტვიფარის პილენძისა, მელის სახე იყო ამოჭრილი სეთ. ჭახთა მიიტანა არსაკიძე ტვიფარი, არავითარი თარიღი არ აჩნდა მას. ეს რა რა ნონაი? ეკითხება მხევალს. ნონაი დაბრუნდა, გაოგნებული შეაშდედა პატრონს, მუშტით მოიკუმა ბაგე: არ მოეშვა არსაკიძე მხევალს, არ არისოდ მართებული მიცვალებული საუგად ხსენება, ამბობდა მხევალი. ისევე შეევედრა არსაკიძე ნონაის: უნდა მამცნო, თუ რას მოასწავებსო ეს ტვიფარი მელის სახისა. ბოლოს ვეღარ დაიტია საიდუმლო დიაცის გულმა, ესე მოხდა ჟამიანობის წელს: მე ახლად მოყვანილი ვიყავი აფხაზეთიდან, ამ სახლში, ხუთ შაბას თებერვლის 3-ს, ნაშვა ღამეს, სამჯერ იძრა მიწა, ქადაგად დავარდა დაყუდებული ბერი ანთიმოსი. ხალხს ამცნო, მწვალებლები არიანო მცხეთაში და ამიტომაც განრისხდა უფალი. შესმენილ იქნა მელქისედე კათალიკოსის წინაშე ხურსი აბულელი და მისი საღთუხუცესი რატი. ხურსი ვერ შეიპყრეს, რადგან ჯერ კიდევ სარკინოზებთან გაქცევამდის თიულებთან იმალებოდა ხურსი. მოგიხსენება, დაბალხობას უმალმისწვდებიან. ჩაქოლვა უნდოდათ, მაგრამ მელქისედეკმა შეივრდომა. ბოლოს მოვიდა ეს ზოსმოძღვარი ამბროსი: მელის ტვიფარი დადახეთო ეშმაკის კერცი. ამ სარდაფში შემოათრეს ბეთრკული, ეგ ტვიფარი გაახურეს ცეცხლში, მელის სახით დადახეს, როგორც მწვალებელი და სატანის თანაზიარი. ხელახლა იფეთქმა შავმა ჭირმა მცხეთაში, მოკვდა სამთავროს მონასტრის მამა ისტეფანოს, სარკინოზებმა ჩამოუქროლეს მტკვარს, გადაღმელ სოფლებს. მელქისედეკმა გააშენა ოდესღაც ესენი, სვეტიცხოველს შემოუმტკიცა სიგელით, ჯარი დაადევნეს, გააქციეს მტერი. სტეფანოს ბერის დასაფლავებაზე სიტყვა წარმოთქვა მთავარეპისკოპოსმა რაშდენმა: მწვალებლები ყვასო მცხეთაში, ამიტომაც არ გშორდებაო ჟამი, ბოლოს პირუტნულად ამხილა ფარსმან სპარსი, იგიაო მწვალებელთა მამა მთავარი, გიორგი უფლის ციხეში იყო, გააფთრებულ ვოშინ მიეჭრა ფარსმანს, ჩაქულვას უპირებდა, მაგრამ გაიოს ბერმა მოუსწრო დაღდაღოთო ეშმაკის თანაზიარი, გაახურეს პილენძის ტვიფარი მელის სახისა, შუბზე დაარტყევს მწვალებელს.
მეგობრებო, დღეს ამის ვამთავრებთ დიდების მხედარის მოსმენას და ველოდოთ შემდეგ გადაცემათა ციკლს აუცილებლად გავაგრძელებთ. დღეს ამის გემშვიდობებით, წამყვანი ნატალია ზარქვა.